Adamiani dreghamis ganmolobeshi 16 kilogram hairs moixmars. Is adamianis umtavresi sasitsotslo resursia. Dres tsoplioshi atmosferul hairze dakurveba sistemurad, uzqveti metodit xteba. Sakartveloshi ki khelsatsqo romelits hairis kharisxis monitoring sistemurad ganakhortsielebs garemos datsvis saministros araqs. Საქართველოს ჰაერის ხარისხის განსაზღვრა 70-იანი წლებიდან სპეციალურ ჯიხურებში. დღის განმავლობაში რამდენჯერმე ხდებოდა. იმ პერიოდში 11 ქალაქში 33 ჯიხური 12 დამაბიძურებელ ნივთიერებას საზღვრავდა. 1993 წლიდან ატმოსფერულ ჰაერზე დაკურვება შეწყდა. 2006 წელს კი მხოლოდ 4 ჯიხური აღდგა. Თბილისში, ქუთაისში, ზესტაფონსა და ბათუმში, სადაც საერთო ჯამში დღეს მხოლოდ 8 დამაბიძურებელი ნივთიერება იზომება. ისიც ისევ ძველი საბჭოთა მეთოდით. Am საბჭოთა მეთოდით სარგებლობისას კი ყოველ 100.000 მოსახლეზე ერთი სადამკვირვებლო ჯიხური მაინც უნდა არსებობდეს. Ანუ ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების დონის განსასაზღვრად საქართველოში დაახლოებით 45 ჯიხური უნდა იდგეს, მაგრამ დღეს სულ 7 ჯიხური ფუნქციონირებს. Ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების მონიტორინგს გარემოს დაცვის სამინისტროს გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტო ახორციელებს. Tamna Nasurashvili atmosferuli haeris dabinzurebis monitoringis kimikosia. Is samushao dghebshi sinjebs dgheshi samjer Qvinitadzis kuchaze gantavsebul am jihurshi igebs. Ცნობილი არის, რომ პასიური მოძრაობის დროს არის ზუსტად 12 გამონაბოლქვი CO2 და არავისაც აშკარად რომ მოძრაობს მანქანა ამ დროს არა. დამუხრუჭების და აი თავიდან წასვლის შემთხვევაში არის 12 გამონაბოლქვი. Აღებული სინჯები სააგენტოს ლაბორატორიაში მიდის, სადაც მისი ქიმიური დამუშავება და კონცენტრაციის განსაზღვრა ხდება. Გარემოს დაცვის სამინისტროს 2010 წლის მოხსენებით, იმ 4 ქალაქში, სადაც დაკურვება მიმდინარეობდა, თითქმის ყველა ნივთიერება ზღურულად დასაშვებ კონცენტრაციას აჭარბებს. Შემოწმებული 8 კომპონენტიდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანია მტვერი. Მტვერი ჰაერში საწვავის წვის შედეგად ძირითადად ავტოტრანსპორტიდან და ცემენტის ქარხნებიდან ხდება. Მტვერი სხვადასხვა ზომის ნაწილაკებისგან შედგება, რაც უფრო მცირეა მყარი ნაწილაკის ზომა, მით უფრო ღრმად აღწევს იგი ადამიანის ორგანიზმში და შესაბამისად უფრო მავნეა. Დიაგრამაზე ევროპული ზღრულად დასაშვები კონცენტრაცია მითითებული არ არის, რადგან ევროპაში მტვრის ცალკეულ ფრაქციებს ადგენენ, რაც საქართველოში ჯერ ისევ მიუღწეველია. Ზღრულად დასაშვები კონცენტრაცია საქართველოში. 2009 წელს მტვერი თბილისში, ზესტაფონსა და ბათუმში ზღრულად დასაშვებ ნორმას აჭარბებს სამჯერ, ქუთაისში 6ჯერ. Organismistis, ეს მაინ ძალიან დამანგრეველია, ვინაიდან ნივთიერებათა ცვლის პროცესებზე მოქმედებენ, უშუალოდ სისხლში შეიჭრებიან, რაც როგორც გითხარით, გამოიხატება სიცოცხლის უნარიანობის შემცირებით და ასე შემდეგ, აი ამ მთელი რიგი პათოლოგიური ცვლილებებით. Შემდეგი ნივთიერება ნახშირჟანგი არასრული წვის პროდუქტია. Ძირითადი წყაროა ავტომობილების გამონაბოლქვი. Ანგარიში მხოლოდ თბილისის მონაცემებია შესული, რადგან დანარჩენ სამ ქალაქში მისი კონცენტრაციის განსაზღვრა მიუხედავად იმისა, რომ მთავარი დამაბინძურებელი ავტოტრანსპორტია საერთოდ არ ხდება. Თბილისში ნორმა საჭარბებს 1.5ჯერ. Მისი დაბალი კონცენტრაციებიც კი საშიშია, რადგან იგი ხანგრძლივი მოქმედების დროს დაბალი კონცენტრაციებითაც კი ძალიან დიდ პრობლემას უქმნის ადამიანის ჯანმრთელობას. 5 ივნის გარემოს დაცვის საერთაშორისო დღეს არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე ავტოკლუბმა ქალაქში ავტომობილების გამონაბოლქვი შეამოწმა. Შემოწმებული ავტომობილებიდან არც ერთი ნორმაში არ ჩდებოდა. 20%-ით იყო მეტი CO-ს გამონაბოლ, ანუ CO გამონაბოლში შემოწმების დროს. Ანუ ეს იყო არასრული წვამიდიოდა და გამოიყოფოდა CO, რაც საშიშია გარემოსთვის, სათბურის ეფექტს უწყობს ხელს და იგივე კატალიზატორს, რაც ბიდნავს, ასე რომ თქვა, დიდი რაოდენობით CO-ს ემისია. გოგირდის ორჟანგი ატმოსფეროში ხვდება გოგირდის შემცველი საწვავის წვისას, ძირითადად დიზელის. Ამ შემთხვევაში ევროპული და ქართული ნორმა ერთმანეთს არ ემთხვევა. 4-ვე ქალაქში 2ჯერ აჭარბებს ევროპაში დასაშვებ ნორმას. საქართველოში ზღრულად დასაშვებ კონცენტრაციას კი მხოლოდ ქუთაისში აჭარბებს. Ცნობილია, რომ აი ამ ატმოსფერული ჰაერის გაბინძურებული ატმოსფერული ჰაერის ზემოქმედების რეგიონებში გახანგრძლივებულია მაგალითად გრიპოზული დაავადებები. Იმუნური სისტემა დაქვეითებული აქვს ადამიანებს, ხანგრძლივად მიმდინარეობს და ატიპურად მიმდინარეობს ტუბერკულიოზი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საქართველოს მთავრობის დადგენილების თანახმად დიზელის საწვავში გოგირდის შემცველობა არ უნდა აღემატებოდეს 350 მილიგრამს კილოგრამზე. ევროპაში კი დაშვებულია მხოლოდ 10 მილიგრამი კილოგრამზე. Ანუ საქართველოში დაშვებული ნორმა 35ჯერ აღემატება ევროპულს.
შემდეგ ინივიდიერება, რაც ჰაერში იზომება, აზოტის ჟანგეულებია. Ის წარმოიქმნება ძალიან მაღალ ტემპერატურაზე და ჟანგბადის სიჭარბის პირობებში საწვავის წვის დროს. Აქ ევროპული და ქართული ზღრულა დასაშვები კონცენტრაცია ერთმანეთს ემთხვევა. Თბილისში, ქუთაისში, ბათუმში საშუალოდ ნორმას 2-ნახევარჯერ აჭარბებს. Იგი მაღალი კონცენტრაციებით იწვევს წვის შეგრძნებებს, ლორწოვანის, თვალების, ცხვირხახის და თუ ეს პროცესები, ანუ მოქმედება აზოტის დიოქსიდის ხანგრძლივია, თუნდაც მცირე კონცენტრაციებით, მას შეუძლია გამოიწვიოს ძალიან ბევრი დაავადებების გამწვავებაც და თვითონ გახდეს ინტოქსიკაციის მიზეზი. Სააგენტოს დაკვირვების მეთოდს უწუნებს და მათ შედეგებს არენდობა არასამთავრობო ორგანიზაცია სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის გარემოს დაცვის ექსპერტი ლიგა თოდუა. Ორია რომ ზომავენ, რა თქმა უნდა, არა ისე როგორც დღეს ცივილიზებულ სამყაროში იმზომება, ანუ ეს არ არის უწყვეტი გაზომვები, ეს არის მარტო სამუშაო დღეებში, მარტო სამუშაო საათებში, დღეში სამჯერ გაზომვა. Ნორმაში, რაც ფუნქციური ძალაში იყო და დღეს საქართველოს ძალაში, ეგ წერია ესე, რომ არა უშავს თუ გადაჭარბება არის ცოტა. Აბსოლუტურად განსხვავდება ევროპულ მიდგომასთან, სადაც აი თუ მიუახლოვდა ზრულად დასაშვებს, ეს უკვე ითვლება, რომ ძალიან ცუდია. Ამ მეთოდის მთავარი ნაკლი სწორედ ის არის, რომ წერტილოვანი გაზომვებით მხოლოდ ერთი უბნის ჰაერის ხარისხის განსაზღვრა ხდება, რასაც გარემოს დაცვის სამინისტროში ადასტურებენ. Ეს არის წერტილოვანი გაზომვები პრინციპში, რომელიც კიდევ ერთხელ გავმეორდები, არ მოგცემს ზოგად სურათს თუ რა მდგომარეობაა ქალაქში, თუნდაც ერთ უბანში ამის თქმაც კი შეუძლებელია ამ ტიპის გაზომვებით. ეხლა სწორედ მიდის მოლაპარაკებები ჰოლანდიის მთავრობასთან, რომ დაგვეხმარონ ამ კუთხით. Იწერება პროექტი, რომლის მიხედვითაც დაიდგმება ერთი ავტომატური თანამედროვე გამზომი სადგური, რომელიც ავტომატურად გაზომავს ძირითად დამაბინძურებლებს ჰაერში. მივიღეთ 0.17 მიკროგრამი. ის ზღრულა დასაშვები კონცენტრაციები კი, რომლითაც ატმოსფერული ჰაერის მონიტორინგის ჯგუფი ხელმძღვანელობს, საბჭოთა დროინდელია. Ატმოსფერული ჰაერის შესახებ კანონის მე-18 მუხლის თანახმად კი ზღრულად დასაშვებ ნორმებს შეიმუშავებს და ამტკიცებს ჯანდაცვის სამინისტრო გარემოს დაცვის სამინისტროსთან შეთანხმებით. Ჩვენ ორივე სამინისტროს კითხვით მივმართეთ, თუ რატომ იყენებენ ისევ საბჭოთა ნორმებს და რატომ არ ხდება მათი ევროსტანდარტებთან ჰარმონიზაცია. Ეს კითხვა ალბათ უფრო ჯანდაცვის სამინისტროს მიმართ არის, იმიტომ რომ ჯანდაცვის სამინისტრო ადგენს აი ზღრულად დასაშვებ კონცენტრაციებს. სამწუხაროდ მე ყველაფერზე ვერ კითხავ, ხალბათასაც უნდა დაუკავშირდეს. Როგორ შეიძლება რომ დაუკავშირდეთ მობილურსაც არ პასუხობს. Აი დიდი ხანია ურეკა უკვე 1-2 კვირა იქნება და ჩვენ ასეთი საკოს მიწიტება რა უნდა გადავამეს ამართოთ აუცილებლად საფასთან. Რა ზომავენ? ეს შეგვიძლია ვთქვათ. Შეიძლება ძირითადად დამამბინძურებელი სხვა არის. Ჩვენ ვიცით გვაქვს ინფორმაცია მარტო იმის შესახებ რასაც ზომავენ. ეს არის სამართლო ამბობს რომ ძალიან ბევრი ორგანიკა გაიფრქვა, ორგანული ნივთიერება, ეს ყველა არის არა ორგანული ნივთიერებები, რაც ჩამოთვალეთ კონცენტრაციები, ხო? ორგანული ნივთიერებები გაიფრქვება და სად მიდის, რა არის ამ გაფრქვების შედეგი, რა კონცენტრაცია შეიძლება ამის გაზომვის საშუალება დღეს არ არსებობს. Ატმოსფერული ჰაერის მთავარი დამაბინძურებელი პირველ რიგში ავტომობილები, შემდეგ სამრეწველო და ენერგეტიკის სექტორი და ნაგავსაყრელებია. სამრეწველო სექტორიდან გაფრქვევები დღეს მხოლოდ რამდენიმე წერტილში ხდება. ცემენტის ქარხნებიდან რუსთავსა და კასპში. Ფეროშენადნობთა ქარხნიდან კი ზესტაფონში. ენერგოსექტორიდან გაფრქვევები გარდაბანში სამი მსხვილი ტბოელექტროსადგურიდან ხდება. ჩამოთვლილი ქალაქებიდან კი ატმოსფერულ ჰაერზე დაკვირვება მხოლოდ ზესტაფონში ხდება. სააგენტო იქ დამატებით მანგანუმის კონცენტრაციას საზღვრავს. 2005 წლიდან 2009 წლის ჩათვლით ატმოსფერულ ჰაერში მანგანუმის რაოდენობა ნორმას 8-ჯერ და 9-ჯერ აჭარბებს. Ატმოსფერულ ჰაერს მნიშვნელოვნად აბინძურებს ქალაქში არსებული ნაგავსაყრელები. Თუმცა გარემოს დაცვის სამინისტროს მოხსენებაში ეს აღნიშნული არ არის. 2010 წლის ბოლომდე თბილისს ორი მოქმედი ნაგავსაყრელი ემსახურებოდა, იახლუჯას და გლდანის ნაგავსაყრელები, რომლებიც თანამედროვე სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებდნენ. გარეთ რო გამოხვალ, ვეღარ სულოთ, ჩაისუნთქო და შევარდე სახლში. ვერ გამოხვალ გარეთ. ქალაქიდან რო გამოიხედავთ, ქალაქიდან მთელი ეს უბანი არის ბოლში ჩაფლული. ამას ყველა დაინახავს, პრეზიდენტიც, პრემიერ-მინისტრიც და რა ქვია, ქალაქის მერიც და ის რა ბუნების დაცვის მინისტრი თუ რა ვიცი რა ქვია, გარემოს დაცვის მინისტრი. ყველამ უნდა შეამჩნიოს, ეს არ არის აქ მოსვლა აუცილებელი. უბრალოდ იმითი მაინც უნდა დაინტერესდეს, რატო დგას ასეთი ღრუბელი.
ნოემბერში ქალაქის მერმა ნორიოში ახალი თანამედროვე სტანდარტების ნაგავსაყრელი გახსნა. Tumsa rogorc likatodua ambobs es gldanis mosakhleobis problemas ver gadajris. Chventan nagavsaqrelebi printsipulat ise ari kholme moqobili magalitats Tbilisis orive nagavsaqreli. Nagavi iqreba ferdze da misi dafarva micit ubral sheuzlebelia kompakturat dafarva. Amitom i qovultvis shedis aeri, qovultvis mimdinarobs tsva. ნაგავსაყრელებზე ძირითადად კანცეროგენული ნივთიერებები გამოიყოფა. კანცეროგენების ზღურლად დასაშვები კონცენტრაცია კი, როგორც ექიმი ტოქსიკოლოგები ამბობენ, არ არსებობს. ისინი მცირე რაოდენობითაც ძალიან დიდ საფრთხეს უქმნიან ადამიანის ჯანმრთელობას. დიოქსინი არის გაზი, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს არა მარტო ავთვისებიანი სიმსივნეების განვითარება, არამედ სიმახინჯეების განვითარება. ქვეყანაში სატრანსპორტო გაფრქვევების დიდი რაოდენობა სხვადასხვა ფაქტორებითაა განპირობებული. Პირველი მოძველებული ავტოპარკი, მეორე საწვავის ხარისხი, მესამე საცობი. Საქართველოში არ არსებობს არანაირი ასაკობრივი შეზღუდვა იმპორტირებულ მანქანებზე. Ასაკოვანი მანქანების იმპორტი კი ძირითადად ამერიკიდან, იაპონიიდან და ევროპიდან ხორციელდება. Მეორადი მოხმარების ავტომობილები კი ვერ აკმაყოფილებენ თანამედროვე მოთხოვნებს, რაც სერიოზულად აბინძურებს ატმოსფერულ ჰაერს. 2007 წლამდე ჩვენ აღარ მოვხვდეთ არც ეგ დათვალიერებებს, არც სავალდებულო დაზგოვას. Კანონს მე შევიტანა მასე პარლამენტში. აი როცა დავწმუნდები, თუ კორუფცია ნამდვილად აღარ არის, ხალხს უფრო მეტი საშუალება იქნება მაგდროვისთვის რომ გადაიხადოს, მე ხელახლა აღვარ. 2007 წლამდე დავამთავრებთ ეს. ესე საერთოდ გაჩერებების საბაბი არ უნდა იყოს, ეხა იქ ცეცხლსაქროები არ არის, ეს ამაზე არ უნდა გავაჩეროთ. გავაჩეროთ იმაზე, რომ დაარღვა. Ეს განცხადება 2004 წლის სექტემბერში საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ახლად შექმნილი საპატრულო პოლიციის შენობაში სტუმრობისას გააკეთა. პრეზიდენტის განცხადებიდან რამდენიმე თვეში ტექდათვალიერება გაუქმდა და სავალდებულო მხოლოდ სამგზავრო და სატვირთო ავტომობილებისთვის გახდა. მაშინდელი გადაწყვეტილებით ტექდათვალიერების ამოქმედებისა და ჯერ 2007 წლამდე, 2007 წელს კი 2013 წლამდე გადაიდო. მთლიანობაში რომ შევაფასოთ, დღეს 85% დაახლოებით ავტომობილების არის მეორადი და მათი ასაკი ხო უკეთეს შემთხვევაში 10 წელია. თუ მეტი არა, საშუალო ასაკი მაქვს ხედელობაში. ანუ ეს ავტომობილები განკუთვნილი არის ავტომობილების სასაფლაოსათვის საქართველოში. სახელმწიფოს მხრიდან ერთგვარი ხელის აღება და დათვალიერებაზე და ისეთი ფორმით მართლა არ უნდა ეარსება, როგორც არსებობდა ამაში ორი აზრი არ არსებობს. Ეს ძალიან მძიმე სურათს ხატავს. Ერთი უსაფრთხოება, მეორე გარემოს უსაფრთხოებად, იმიტომ რომ გამონაბოლქვის ვერავითარ ასე ვთქვათ ნორმას 95% ვერ აკმაყოფილებს ავტომობილები. Ბოლო წლებში საგრძნობლადაა გაზრდილი საქართველოში რეგისტრირებული ავტოსატრანსპორტო საშუალებების რაოდენობა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით 2000 წელს რეგისტრირებული იყო 258.000 ერთეული სატრანსპორტო საშუალება, მათ შორის მსუბუქი, სატვირთო და სამგზავრო. 2005 წელს ეს ციფრი 418.000 ერთეულამდე გაიზარდა, ხოლო 2009 წელს 661.000 ერთეული შეადგინა. ამ მონაცემებით ჩანს, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში ავტოსატრანსპორტო საშუალებების ოდენობა თითქმის 50%-ით გაიზარდა. Აქედან 5 წლამდე ავტომობილების რაოდენობა 30160 შეადგენს, 6-დან 10 წლამდე 44523-ს, 11-დან 15 წლამდე 154062-ს, 16-დან 20 წლამდე 163223-ს, 20 წელზე ზევით ასაკის ავტომობილების რიცხვი კი 279103 ერთეულს შეადგენს. ავტომობილებისთვის ევროპაში ასევე სავალდებულოა ფილტრი, რომელიც გამონაბოლქვს ამცირებს. Ჩვენთან ამას არ იყენებენ და ვერ იყენებენ, ანუ ფაქტობრივად აძრობენ მანქანებს, იმიტომ რომ კატალიზური კონვერტერი იჭედება თუ ფუჭდება ძალიან მალე. სატრანსპორტო ადმინისტრაციის უფროსის 2007 წლის 55 ბრძანებაში ვკითხულობთ. დაუშვებელია ნამწვი აირების ატმოსფეროში გამოყოფა კატალიზური კონვერტორების გვერდისავლით. მაგრამ ამის მიუხედავად დღეს შემოწმება არ ხდება. შესაბამისადაც კატალიზატორის ავტომობილიდან ამოღება წარმოადგენს პრობლემას. ცხოლების უმრავლესობა ფილტრზე პრობლემის შექმნის შემდეგ მას საერთოდ იღებს, რაც მავნე ნივთიერებების გაფრქვევას 10 ჯერ ზრდის. მისი შეცვლა კი დაახლოებით $700-დან $1000-მდე ჯდება. Ავტომობილიდან ამოღებული კატალიზატორი კი დაახლოებით 80-90 ლარი ღირს. ერთ-ერთ პროფილაქტიკას ჩვენც მივაკითხეთ. კატალიზატორებს ხალხი ხალხი ვერ
Katalizatorii ძალიან საჭირო და კარგი გამოგონება, ესე თქვა, მაგრამ ჩვენი საწოვის ხარისხის პირობებში პრაქტიკულად მე რამდენადაც ვიცი ის ვერ მუშაობს. Ანუ თუ ოდნა მაინც ტყვია არის საწოვში, ის უკვე ეს ტყვის ფენა ფარავს, ესე თქვა, აი ამ კატალიზატორის ზედაპირს და ყოველად უმოქმედოს ხდის მას. Თუ ტყვია არ არის, მაშინ იმდენად დიდია გოგირდის შემცველობა ჩვენ საწოვში, რომ ხდება უბრალოდ გაბიძნო, ესე ვთქვათ, ამ კატალიზატორის და რატო იღებენ, იმიტომ იღებენ, რომ უკვე თავის ფუნქციას ვეღარ ასრულებს ის კატალიზატორი. ესეც რა თქმა უნდა, სანამ საწოვის ხარისხი არ გაუმჯობესდება და ავტოპარკი არ გაახალგაზრდავდება, ცოტა ადრეა კატალიზატორზე საუბარი. ჩვენ თბილისის ქუჩებში მძღოლების გამოვკითხეთ. აქვს თქვენ ავტომობილს აი ეს გარდამქმნელი? არა, მოხსნილი აქვს. მოხსნილი გაქვთ? თქვენ მოხსენით? მოვიყიდე, არ გქონდა რა. ანუ იღეთ ეს კატალიზატორი? რა პრობლემა შეგიძლიათ? ხმაურობდა. თქვენ ავტომობილს კატალიზატორული გარდამქმნელი თუ აქვს? არ ამოღებული გაქვს? ავტოტრანსპორტის ზრდასთან ერთად ქვეყანაში იზრდება ნავთობპროდუქტების იმპორტი. მაგალითად, 2000 წელს საქართველოში იმპორტირებულია 590,000 ტონა ბენზინისა და დიზელის საწვავი, 2006 წელს 648,000 ტონა, 2007 წელს 694,000 ტონა, 2008 წელს 753,000 ტონა, 2009 წელს 829,000 ტონა. ანუ 2009 წლის მონაცემებით ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტი 2005 წლის მაჩვენებელთან შედარებით დაახლოებით 20% გაიზარდა. Საწვავის მოხმარებასთან ერთად გაიზარდა ატმოსფერულ ჰაერში მავნე ნივთიერებების გაფრქვევების რაოდენობა. Მაგალითად, გოგირდის ორჟანგის გაფრქვევები ავტოტრანსპორტის სექტორიდან 2005 წელს თუ იყო 5700 ტონა, 2009 წელს 8400 ტონა გაიფრქვა. Азотის ჟანგეულების ემისია ავტოტრანსპორტის სექტორიდან 2005 წელს 18000 ტონა იყო, 2009 წელს კი 25000 ტონა გაიფრქვა. ნახშირჟანგის გაფრქვევები კი 2005 წლიდან 2009 წლამდე 178000-დან 252000 ტონამდე გაიზარდა. Ევროპამ ევროერთი სტანდარტის საწოვის მოხმარება 1994 წელს დაიწყო. 1998 წელს ევრო 2-ის, 2001 წელს ევრო 3-ის, 2006 წლიდან ევრო 4-ზე გადავიდა. Დღეს კი ევროპა ევრო 5-ის სტანდარტის ბენზინს მოიხმარს, რომლის შემცველობაში მავნე ნივთიერებები თითქმის ნულამდეა დაყვანილი. Როგორც ნავთობიმპორტიორთა კავშირში აცხადებენ, საქართველოში საწვავის 60% აზერბაიჯანიდან კომპანია სოკარ შემოაქვს. Დანარჩენი 40% კი ევროპის ქვეყნებიდან შემოდის. მაგალითად, კომპანია ვისულს იტალიიდან, ეკოს საბერძნეთიდან, რომპეტროლს რუმინეთიდან, ლუკოილს ბულგარეთიდან, სენტას ბულგარეთიდან, რუმინეთიდან და საბერძნეთიდან შემოაქვს. Მაგრამ აღსანიშნავია, რომ თითქმის ყველა კომპანიის ბენზინგასამართ სადგურზე იყიდება რეგულარის ტიპის საწვავი, რომელიც მხოლოდ აზერბაიჯანიდან შემოდის. Ამ ტიპის საწვავს კი ევროპა 1998 წლიდან თითქმის აღარ მოიხმარს. Დღეს საქართველოში საავტომობილო ბენზინის ხარისხობრივი ნორმები მთავრობის დადგენილებით ევრო 1-ის სტანდარტის შესაბამისია. მისი გამკაცრება და ევრო სტანდარტებთან მიახლოება კი ვერ ხდება. საწვავის ხარისხი რატო ვერ მკაცრდება? Ეს ბევრ რამეზეა დამოკიდებული, ისეთ პირველ რიგში დამოკიდებულია სოციალურ მდგომარეობაზე, იმიტომ როგორც კი გაამკაცრებ ხარისხს, ესე იგი უნდა შემოიტანო უკეთესი ხარისხი საწვავი და შესაბამისად უფრო ძვირი ეღირება საწვავი, გაძვირდება საწვავი ქვეყანაში. დღევანდელი ფასებით საქართველოში ევრო 5-ის სტანდარტის საწვავის ფასსა და რეგულარ შორის სხვაობა 20 თეთრია. ნავთობიმპორტიორთა კავშირში ამბობენ, რომ აზერბაიჯანული რეგულარის ტიპის ბენზინის ავტომფლობელების 80% მოიხმარს. ევროპიდან ითვლება, რომ შედარებით მაღალი ხარისხის საწვავი შემოდის, მაგრამ რამდენად შეესაბამება ის ევრო 4-ის და ევრო 5-ის სტანდარტს არავინ იცის.
ქვეყანაში არ კონტროლდება შემოტანილი საწვავის ხარისხი. Იმპორტიორებს საზღვრის გადმოკვეთისას მხოლოდ მწარმოებელი ქვეყნიდან მოყოლილი სერტიფიკატის წარდგენა ევალებათ. Მაგრამ არსებობს ფირმა, რომელიც იმპორტიორის სურვილის შემთხვევაში ნავთობპროდუქტის ლაბორატორიულ შემოწმებას ახდენს. ასეთი ფირმა ნავთობპროდუქტების სერტიფიცირების ორგანო მონიტორინგი ერთი წლის წინ შეიქმნა. Ერთ-ერთმა კომპანიამ, რომელსაც ტენდერში მონაწილეობა უნდოდა, სერტიფიცირების ორგანო მონიტორინგს მიმართა. მათ მიერ ჩატარებული ლაბორატორიული ანალიზის შედეგები კი ნავთობპროდუქტის მწარმოებელი ქვეყნიდან მოყოლილი სერტიფიკატის მონაცემებს არ დაემთხვა. Ანუ ის დასაშვები, გოგირდი იყო ძალიან ბევრი, ბევრი კი არა, ბევრზე ბევრი. Ასევე ტყვიის შემცველობა კრიტიკულიც იყო, რომ გითხრათ. Ik სხვადასხვა არომატიკები, ძალიან ბევრი რაღაცები არ ემთხვევს, კუთრი წონა არ ემთხვეოდა, აი მაშინ ეს ძალიან დიდი დარღვევები იყო. Და გეკითხებით, სად წავიდა ეს პროდუქტი, გადაყარა? Გაუშვა ბაზარზე, ხო მაინც? მეციკა ვარ. Ვინმე შეამოწმა, რომ ცუდი გაყიდა იმან? Როდესაც არაა სავალდებულო შემოწმება, აი რა უთხრა? Აი რა უთხრა? Მე როგორ ავიღო ჩემ თავზე რომ გინდა თუ არა უნდა შეამოწმო. ჩემი ნებაო გეტყვის ხო ის კაცი. დღეს ყველა კარგ რეკლამას იკეთებს. ყველას ლამაზი ავტოგასამართის ადგური აქვს, მაგრამ შიგნი რა არის, ეს არის მთავარი მომხმარებლისთვის. Მძიმე მეტალებიდან ტყვიის კონცენტრაციის განსაზღვრა გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტოს მიერ მხოლოდ თბილისში, ერთ ჯიხურში თვეში ერთხელ ხდება. Am ნივთიერების ატმოსფეროში მოხვედრის წყაროს ძირითადად ავტოტრანსპორტის გამონაბოლქვი წარმოადგენს ეთილირებული ბენზინის გამოყენებისას. Უკვე 10 წელია ტყვიის შემცველი ბენზინის გამოყენება საქართველოში აკრძალულია. Გარემოს ეროვნული სააგენტოს შედეგებით ტყვია ჰაერში 2008 წლამდე ზღრულად დასაშვებ კონცენტრაციას აჭარბებდა. Ამავე სააგენტოს მონაცემებით კი 2009 წელს ის ნორმაში ჩაჯდა. Მიუხედავად იმისა, რომ არ გაუმჯობესებულა ბენზინის ხარისხი, ყოველწლიურად კი იზრდება მანქანების რაოდენობა, შესაბამისად საწვავის მოხმარება და ჰაერში გაფრქვეული სხვა მავნე ნივთიერებების ოდენობა. 2008 წელს საქართველოს სამედიცინო ელემენტოლოგთა მიერ ქალაქ თბილისში ჩატარდა ნიადაგის მძიმე მეტალებით მათ შორის ტყვიის დაბინძურების გამოკვლევა. ნიადაგში ტყვია სწორედ ატმოსფერული ჰაერიდან ხვდება. ტყვიის ნორმა ნიადაგში 32 მილიგრამი კილოგრამზია. კვლევის შედეგებმა კი აჩვენა, რომ დიღმის გზატკეცილზე ტყვიის კონცენტრაცია ნიადაგში 123 მილიგრამი კილოგრამზე იყო. თამარაშვილის გამზირზე ლუკოილის ბენზინგასამართ სადგურთან 118.18. ვაჟა-ფშაველას გამზირზე მდებარე საბავშვო მოედანზე 76.76. პეკინის ქუჩის მხარე 109.1 მილიგრამი კილოგრამზე. Მათ ასევე ორი წლის განმავლობაში თმის გამოკვლევა რამოდენიმე ასეულ ადამიანს ჩაუტარეს. ტყვიის ჭარბის შემცველობა დაუდგინდა გამოკვლეული ბავშვების 21.1%. აი მონაცემებით, რაც დღესდღეობით არსებობს, ეს იქნება სტატისტიკის დეპარტამენტის მონაცემები და ის მცირე მასშტაბიანი პილოტური კვლევები, რომელიც განხორციელდა, 8%-ით ამცირებს ეს რაოდენობა ბავშვების ინტელექტუალური განვითარების პოტენციალს. Ერთი რამ უნდა აღინიშნოს, რომ ეს ზემოქმედება პრაქტიკულად აღარ სწორდება. Ანუ ის, რაც დააკლდა ბავშვს ეს ინტელექტუალური პოტენციალი, ძალიან ძნელად აღდგება შემდგომში. Იაშვილის ცენტრალურ საავადმყოფოსთან არსებული ადრეული ასაკის ბავშვის გლობალური განვითარების ხელშეწყობის ცენტრი ქალაქის მასშტაბით 0-დან 3 წლამდე ბავშვებში მძიმე მეტალების შემცველობას იკვლევს. პროექტის ფარგლებში მაისისთვიდან დღემდე თმის სკრინინგული გამოკვლევა 20 ბავშვს ჩაუტარდა. Ერთმნიშვნელოვნად შემიძლია ვთქვა, 100%-ში აღინიშნებოდა თმაში ტყვიის შემცველობის მომატება. Ყველაზე დიდი რაოდენობით მავნე ნივთიერებები საცობში და შუქნიშანთან ავტომობილის გაჩერების და მისი დათვრის დროს გამოიყოფა. თბილისში ავტომობილების საერთო რაოდენობის 40% მოძრაობს. Დედაქალაქი, რომელიც სიგრძეში სულ 41 კილომეტრია და სიგანეში 6 კილომეტრი, გარშემო მთებია კრავს. Როგორც ექსპერტები ამბობენ, ეს ხელს უშლის ჰაერში გაფრქვეული მავნე ნივთიერებების განიავებას. Ქალაქის ქვაბური მდებარეობის გამო მავნე ნივთიერებებით ის პარკებიც ბინძურდება, რომლებიც გზებთან ახლოსაა. Სპეციალური კვლევა თუ როგორ მოქმედებს და რა გავლენას ახდენს წლების განმავლობაში ატმოსფერულ ჰაერში ტონობით გაფრქვეული მავნე ნივთიერებები არ არსებობს. ექიმი ტოქსიკოლოგები ამბობენ, რომ ქვეყანაში გაიზარდა დაავადებების რაოდენობა, რასაც ნაწილობრივ ატმოსფერული ჰაერის დაბინძურებას უკავშირებენ. Რას იწვევს ატმოსფერული ჰაერის, გაბინძურებული ატმოსფერული ჰაერის ზემოქმედება ადამიანის ორგანიზმზე და ჯანმრთელობაზე?
Rătcam unda zogadat, gamu copiliaris risc jupebi, gamu copiliam gznobiare jupebi magram. Saier to maștabit. Esegi esitrev, sitotchlis khangzliobi shemtsileba serti. Esitrev naadrev sikvilianobas. Atmosferuli haeris dabinzureba khels utsqobs imas rom mimartvianoba samedicino daceseulebebisadme gazrdilia. Garda amisa didi raodenobit moixmareba, gazrdili raodenobit moixmareba farmakologiuri sashvalebani da ძალიან გაზრდილია შრომის უნარობის დღეები. Statisticis departamentis მონაცემებით ბოლო წლებში საგრძნობლადაა გაზრდილი სიმსივნეების და სასუნთქი ორგანოების დაავადებები. Სიმსივნეები 2000 წელს დაფიქსირებულია 5700, ხოლო 2009 წელს რეგისტრირებულია 13000 შემთხვევა. Sasunski organoebis daavadebebi 2000 წელს 150600, 2009 წელს კი 457500 შემთხვევა. Garamos datuis saministro is organo, romelits am sferoshi politikas unda gansazvraldes. Saministrom bolo 6 tsilis ganmalobashi 6 ministri gamoitsvala, tumtsa monitoringis sistemis gasaumjobeseblat jer ar uzruniat da sistema isev sabchota kavshiris droindelia. Saministros 2009-2012 წლების ერთ-ერთი პრიორიტეტი კი გარემოს მონიტორინგისა და პროგნოზირების სისტემის სრულყოფა და ქვეყანაში გარემოს მონიტორინგის ერთიანი სისტემის შექმნა, მაგრამ ამ კუთხით დღემდე არც ერთი ნაბიჯი არ გადადგმულა. 2010 წლის 9 დეკემბერს საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა მექსიკაში გაეროს კლიმატის ცვლილებების ჩარჩო კონვენციის მხარეთა მე-16 კონფერენციაზე კარბონ ნეიტრალური ქვეყნის სტატუსის მისაღებად საქართველოში დაგეგმილ და უკვე განხორციელებულ ლებულცვლილებებზე ისაუბრა. Ჩვენ ვიწყოთ პროგრამას, რომელიც მიგვიყვანს უფრო სუფთა ტრანსპორტის დანერგვამდე. Საჯარო ინსტიტუტები ამ შემთხვევაში მაგალითი გახდება, რადგან მიმდინარე წლიდან საქართველოს მთავრობა ტრადიციულ მანქანებს ელექტრომანქანებით ჩაანაცვლებს. Საქართველოში დაახლოებით 700000 მანქანა მოძრაობს. ხელისუფლება კი მომავალ წელს 4000 ელექტრომანქანის შემოყვანას აპირებს, რაც საერთო ავტოპარკის 0.6% შეადგენს. ეს ინიციატივა ხელისუფლებას 164 მილიონი დოლარი დაუჯდება. Რამდენად გაუმჯობესებს გარემოს თუნდაც რამდენიმე ასეული სამთავრობო მანქანის შეცვლა, რომელიც ისედაც უახლესი ძვირადღირებული ტრანსპორტით სარგებლობდა არავის შეუსწავლია. Არის თუ არა ელექტრომანქანების შემოყვანა გარემოს გაუმჯობესების ნომერ პირველი და ყველაზე პრიორიტეტული ღონისძიება? Ამაზე არც გარემოსდაცვის სამინისტროში, არც მედიაში და არც საზოგადოებაში არ უმსჯელიათ.